ქალბატონებო და ბატონებო, მაქვს პატივი გახსნილად გამოვაცხადო ღია მმართველობის პარტნიორობის OGP-ის ევროპული რეგიონული კონფერენცია. მივესალმები ღონისძიების ყველა მონაწილეს, ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს, ქალბატონ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს, ძვირფას სტუმრებს, დიპკორპუსის წარმომადგენლებს და ყველა იმ საჯარო უწყებას, ჩემს კოლეგებს, ქალბატონებს და ბატონ მინისტრებს, რომლებიც არიან ჩართული ამ ინიციატივაში და გარეთ გააქვთ ის დიდი რეფორმები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ატარებს. მადლობას ვუხდი OGP-ის გუნდს, რადგან უმნიშვნელოვანესი იყო მათი დახმარება ამ ღონისძიების ორგანიზების საქმეში. მინდა განსაკუთრებულად მივესალმო სახელმწიფოს რეფორმისა და გამარტივების დარგში საფრანგეთის სახელმწიფო მინისტრს, ბატონ ტიერი მანდონს, რომელიც მინდა გითხრათ თავის ქვეყანაში ამჟამად ისტორიულ რეფორმას უდგას სათავეში. საფრანგეთსა და საქართველოს შორის მრავალწლიან მეგობრობას დღეს კიდევ ერთი შტრიხი შეემატება, ჩვენ გავცვლით ორი ქვეყანა დღეს ამ ღონისძიების ფარგლებში თანამშრომლობის დოკუმენტებს. ამ სფეროში, რასაც ქვია ელექტრონული დოკუმენტბრუნვა, პერსონალური მონაცემების დაცვით სასამართლო გადაწყვეტილებების გამოქვეყნების წესი და სოფლად ხელმისაწვდომი სერვისები. ჩვენმა პარტნიორებმა ნდობა გამოგვიცხადეს და 14 წლის აგვისტოში საქართველო აირჩიეს OGP-ის მმართველ კომიტეტში წევრად. ჩვენი რეფორმების დამსახურებაა განსაკუთრებით ბოლო 2 წლის განმავლობაში, რომლებმაც ანგარიშვალდებულ მთავრობად აქცია ჩვენი მთავრობა, რომ 102 მსოფლიოს ქვეყანას შორის საქართველო ღია მმართველობის ინდექსის კუთხით 29 ადგილს იკავებს. სწორედ დღეს, როგორც მმართველი კომიტეტის წევრი, როგორც ერთ-ერთი რეფორმატორი მოწინავე ევროპული ქვეყანა, ჩვენ გვხვდა წილად პატივი, რომ ვუმასპინძლოთ რეგიონულ კონფერენციას ჩვენს ქვეყანაში. მე იმედი მაქვს, რომ გამოცდილებას წარმატებით გაუზიარებთ ერთმანეთს. აქ არის 40-მდე ქვეყნის დელეგაცია წარმოდგენილი და მადლობას ვუხდით მათ ჩამობრძანებისთვის და რომ ჩვენი მუშაობა დღეს და ხვალ ნაყოფიერი იქნება. ახლა კი ნება მიბოძეთ, მადლობა ვუთხრა პირველ რიგში ამ ღონისძიების ოფიციალურად გახსნისთვის საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მადლობა გადაუხადო მას მობრძანებისთვის და სიტყვა გადავცე ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, ძვირფასო სტუმრებო. მოგესალმებით პატივცემულო კონფერენციის მონაწილეებო. მე მივესალმები ჩვენს მეგობარს საფრანგეთიდან, მივესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს, სასამართლოს თავმჯდომარეს, ქალბატონ ნინოს, ყველას ძვირფას სტუმრებს, ძვირფას ელჩებს, მინისტრებს. ჩემთვის მართლაც ძალიან დიდი პატივია, რომ საქართველო არის წევრი ღია მმართველობის პარტნიორობის და ამავდროულად, როგორც უკვე ქალბატონმა მინისტრმა აღნიშნა, გასულ წელს ჩვენ გავხდით მმართველი კომიტეტის წევრი. შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ საქართველო იქნა შერჩეული ადგილად, რომელიც უმასპინძლებს ევროპის რეგიონალურ კონფერენციას. ასე რომ მე მინდა საქართველოს მთავრობის სახელით მადლობა გადაგიხადოთ და გითხრათ, რომ თქვენთვის ჩვენი კარი არის ყოველთვის ღია. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მთავრობა 2012 წლის ოქტომბრიდან ფართო მასშტაბიან რეფორმებს ატარებს საქართველოში. ქალბატონ მინისტრმა აღნიშნა, რომ ჩვენ ვართ 29 ადგილზე მთავრობის გამჭვირვალობის კუთხით მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა შემთხვევითი არ არის, რომ დღეს თქვენ ყველანი ერთად აქ შეიკრიბეთ და მე მართლაც მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ დღეს. მე გასულ წელს სექტემბერში ვიმყოფებოდი ნიუ-იორკში, გაეროს ასამბლეაზე, რომლის ფარგლებშიც გაიმართა OGP-ის კონფერენცია, რომელიც გახსნა ამერიკის პრეზიდენტმა. მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ინიციატივა ამერიკის პრეზიდენტ ბარაკ ობამასი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა მრავალ ქვეყანაში. სულ რაღაც 3 წელიწადში 8 ქვეყნიდან OGP გაიზარდა, გახდა 64 ქვეყნის, ასე ვთქვათ, ქვეყანა გახდა შეუერთდა ამ ინიციატივას.
მათ შორის საქართველო. და ჩვენ ვართ მართლაც ბედნიერი, რომ ჩვენი რეფორმები, ჩვენი მიდგომები, ჩვენი გახსნილობით და ღია მმართველობის სტილით ანგარიშ ვალდებულებით მოქალაქეებისადმი დავამტკიცეთ, რომ ვართ მოწოდებული რეალურად ნამდვილი ჭეშმარიტად დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის. გეტყვით, რომ რეფორმები, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, ატარებს ინსტიტუციონალური დემოკრატიის, ანუ ეფექტიანი ინსტიტუტების სისტემის დამკვიდრებისთვის მისწრაფებას. და ამიტომ ღია მმართველობის პარტნიორობა არის ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი. და მთავრობის თვალწევრისთვის, ყველასთვის ჩვენი ხელისუფლების. ეს არის ბევრად მეტი, ვიდრე მხოლოდ იდეა ან ინიციატივა. ჩვენ ყველას კარგად მოგვიხსენება, რომ ინსტიტუციონალური დემოკრატიის დამკვიდრებისთვის მხოლოდ ინსტიტუტების სრულება არ არის საკმარისი. საჭიროა აგრეთვე სრულება ინსტიტუციონალურ კულტურაში. და სწორედ მმართველობის კულტურის სრულება არის ღია მმართველობის ინიციატივის ძირითადი პრინციპი, რომელიც ამოძრავებს და აერთიანებს ჩვენს ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებს. და მე მინდა გითხრათ ძალიან მოკლედ, რომ ჩვენ შევცვალეთ და მუდმივად ვამოჯობესებთ მმართველობის კულტურას. რადგან ღია მმართველობა როგორც პრინციპი არის სწორედ ჩვენი მმართველობის, ჩვენი მთავრობის მმართველობის განუყოფელი ნაწილი. მე მინდა გითხრათ, რომ მთავარი, რაც ჩვენ რეფორმების პროცესმა გვასწავლა, არის ის, თუ რამდენად გადამწყვეტია ღია და ინკლუზიური პოლიტიკური და ეკონომიკური ინსტიტუტების არსებობა და სამართლის უზენაესობა სახელმწიფოს წარმატებისა კეთილდღეობისთვის. დღეს ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ ღია მმართველობის პარტნიორობა ჩვენი რეფორმების სავიზიტო ბარათი გახდა. თუ როგორ მივახსენეთ ამას უფრო დეტალურად, ჩემი კაბინეტის წევრები, საჯარო მოხელეები და არასწორ ორგანიზაციები ისაუბრებენ ამ 2 დღის განმავლობაში, რომელმაც ძალიან დიდი ძალისხმევა გასწია სამმართველობით, მე მინდა ყველას მადლობა უთხრა. მე კი მხოლოდ რამდენიმე მნიშვნელოვან მომენტს გავუსვამ ხაზს. ჩვენი ქვეყანა როგორც ღია მმართველობის ინიციატივის მმართველი კომიტეტის წევრი, განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ეკიდება ეროვნული სამართლის გეგმის განხორციელებას. ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ ღია მმართველობის პარტნიორობის კვლევაში. ამ კვლევის მიზანია გამოვავლინოთ ინოვაციური ვალდებულებები, ვაჩვენოთ მათი შემუშავების და განვითარების გზები. და რა თქმა უნდა, გავუზიაროთ ეს გამოცდილება ღია მმართველობის წევრ ქვეყნებს. მოქალაქეების ჩართულობის და მონაწილეობის მხრივ მინდა ხაზი გავუსვა მუდმივი დიალოგის მექანიზმს, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ და რომელიც წარმატებით ხორციელდება ღია მმართველობა საქართველოს ფორუმის პარკებში. საჯარო კონსულტაციების და ასევე ინკლუზიური პროცესების მეშვეობით და შესაბამისად მოქალაქეების აქტიური ჩართულობით ჩვენ უკვე შევიმუშავეთ მეორე სამოქმედო გეგმა. და დღევანდელ მსოფლიოში ტექნოლოგიის სწრაფი განვითარება და ინოვაცია სწორედ ღია მმართველობის იდეის რეალიზაციას ემსახურება. ამიტომ ჩვენს ქვეყანაში ელექტრონული მმართველობა ეს არის ღია მმართველობის ინიციატივის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. სწორედ ამ მიზნით ჩვენ სწორედ ჩემს ოფისში, პრემიერ-მინისტრის ოფისში უკვე დავაფუძნეთ ღია ელექტრონული მმართველობის სპეციალურ საკოორდინაციო დეპარტამენტი, რომელიც უფრო ეფექტურს გახდის ღია მმართველობას მთელ საქართველოში. ჩემი სურვილია, რომ საჯარო სერვისები, საჯარო ადმინისტრირება გამოჯობესდეს არა მხოლოდ დედაქალაქში, არამედ რეგიონებში, სოფლებში, რომ მოსახლეობამ მაქსიმალურად ეფექტიანად მიიღოს ყველა ის სერვისი, საჯარო ინფორმაცია, რომელიც არის მათთვის აუცილებელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რეგიონებში, სოფლებში გახდეს უფრო ხელმისაწვდომი ინფორმაცია მოქალაქეებისთვის. ის სერვისები, რომელიც ჩვენ დავნერგეთ და რომელიც ეფექტიანად მუშაობს. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს მთელი რიგი ვალდებულება აღებული, რაც მკაფიოდ ადასტურებს ჩვენს მისწრაფებას ტექნოლოგიების მეშვეობით თითოეული ადამიანისთვის უზრუნველყოთ სიკეთე, რომელსაც ეფუძნება განვითარებული მსოფლიო საზოგადოების კეთილდღეობა და წარმატება. მე გეტყვით რამდენიმე მაგალითს, რომ რამდენიმე არასწორი ორგანიზაციის რეკომენდაციით მთავრობის ადმინისტრაციამ უკვე აიღო ვალდებულება შექმნას ელექტრონული პეტიციების პორტალი, რომელიც კიდევ უფრო აამაღლებს საზოგადოების მონაწილეობას, მათ ჩართულობას ქვეყნის მმართველობაში და გააძლიერებს მთავრობის საზოგადოებრივი ანგარიშვალდებულების ინსტრუმენტებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მმართველობის ახალი კულტურის დამკვიდრება
გულისხმობს საზოგადოების ჩართულობას სწორედ გადაწყვეტილებების მიღების ყველა ეტაპზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. მმართველობის საკითხებში მოქალაქეთა მუდმივად მზარდი ჩართულობის კარგი გამოხატულება, თუნდაც ის საზოგადოებრივი ცენტრები, რომელსაც შედარებით მცირე რიცხოვანი დასახლებული პუნქტებში ვაშენებთ, ეს ცენტრები გამიზნული იმისთვის, რომ მოქალაქეებს ადგილზე ერთი ფანჯრის პრინციპით მიეწოდოთ საჯარო და კერძო სწრაფი სერვისები. ასევე ერთიან სოციალურ, კულტურულ და საკომუნიკაციო სივრცედ ჩამოყალიბდეს ბიბლიოთეკები, მათ შორის ელექტრონული ბიბლიოთეკები, უფასო კომპიუტერები და ინტერნეტი. და სწორედ ჩემი მიზანია, როგორც აღნიშნე, რომ ეს სერვისები მხოლოდ დიდ ქალაქების ფუფუნება არ იყოს. რომ ეს გახდეს ხელმისაწვდომი საქართველოს თითოეული მოქალაქისათვის. მე ვიცი, რომ საფრანგეთს აქვს იგივე პრიორიტეტი. და ამიტომაც მოხარულია, რომ ჩვენი ფრანგის სტუმარი დღეს ეწვევა საზოგადოებრივ ცენტრს სოფელ ნუკრიანში, კახეთის რეგიონში და თავად ნახავს თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ატარებს სწორედ ეს საზოგადოებრივი ცენტრი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ასევე გეტყვით, რომ ღია მმართველობის კუთხით ჩვენი საქმიანობის ეფექტიანობის შესაძლებლად ჩვენ სპეციალურად შევიმუშავეთ სამოქმედო გეგმის შესრულების მონიტორინგის და ასევე შეფასების მეთოდოლოგია, რომელიც ასევე მზადვართ გაუზიაროთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს. მე მინდა გითხრათ, რომ ღია და გახსნილი ინსტიტუტების რაოდენობა საქართველოში სულ უფრო იზრდება და თუ აქამდე აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლების შტოები იყვნენ აქტიური, ბოლო პერიოდში მათ შეუერთდა სასამართლო ხელისუფლებაც. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ქალბატონ გვენეტაძეს, რომელმაც ძალიან აქტიურად დაიწყო მმართველობით მუშაობა, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის. სასამართლო ხელისუფლების ჩართულობა ღია მმართველობის პარტნიორობის სამხედრო გეგმებში არის საკმაოდ იშვიათი. უნდა აღნიშნო, რომ სწორედ სამოქალაქო საზოგადოების რეკომენდაციით და სამოქმედო გეგმის თანახმად ჩვენმა სასამართლო ხელისუფლებამ აიღო ისეთი მნიშვნელოვანი ვალდებულება, როგორიც არის საზოგადოების ინფორმირება სასამართლოების მიერ ქვეყანაში ტრანსპარენტული მმართველობის ხელშეწყობის კუთხით გადადგმული კონკრეტული ნაბიჯების, მათ შორის ცალკეული სტატისტიკური მონაცემების შესახებ. კერძოდ, ფარული მიყურადღების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობის და ერთგვაროვანი პრაქტიკის უზრუნველყოფის მიზნით 2013 წლის 17 დეკემბერს სოფლიო სამოქალაქო საზოგადოების 100-ზე მეტმა წარმომადგენელმა სარეკომენდაციო წერილით მიმართა ღია მმართველობის პარტნიორობის წევრ ქვეყნებს და სწორედ ამ მიმართოს გამოეხმაურნენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში. რაც ასევე უზენაეს სასამართლოს მხარდაჭერით გეგმის ერთ-ერთი ვალდებულებად იქცა. ეს კონფერენცია ემსახურება ღია მმართველობის ინიციატივის სტრატეგიით განსაზღვრულ მიზანს. ეს არის ერთმანეთის გამოცდილების განხილვის და გაზიარება. მე მართლაც მიხარია, რომ დღეს ღია მმართველობის პარტნიორობის ინიციატივას მმართველი კომიტეტის ორ წევრ ქვეყანას, საფრანგეთს და საქართველოს შორის ოფიციალურად გაიცვლება უკვე საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების შესახებ თანამშრომლობის წერილები და ჩვენ როგორც ამ ფორუმის მასპინძლები მზადვართ ხელი შევუწყოთ მაქსიმალურად ღია მმართველობის პროცესებში ჩართულ პირებს იმსჯელონ გამოკვეთონ პრობლემური საკითხები, მათგან მოვისმინოთ რეკომენდაციები, იმსჯელოთ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ჩვენს წინაშე და დავსახოთ მათი ერთობლივად გადაჭრის გზები. და ბოლოს მე მინდა გითხრათ, რომ როგორც ღია მმართველობის პარტნიორობის მმართველი კომიტეტის წევრი, ჩვენ კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ მზად ვართ აქტიურად ჩავერთოთ ნებისმიერ ღონისძიებაში, რომელიც გამოცდილების გაზიარებას ემსახურება და ღია მმართველობის განვითარებას შეუწყობს ხელს. მე სიამაყედ გეტყვით, რომ ჩემი კაბინეტის წევრები არიან აბსოლუტურად მოტივირებული, რომ ამ პროცესში კიდევ უფრო მეტი გააკეთონ. ჩვენ სისტემატურად მართავთ ღია მმართველობის პარტნიორობის ფორუმის პარკლებში საჯარო კონფერენციებს. რათა მაქსიმალურად სრულყოფილად მოვახდინოთ ინფორმირება. მედიის წარმომადგენლები, საზოგადოების ზოგადად, მეტი იყოს ჩართულობა მოქალაქეების. მე გეტყვით, რომ რა თქმა უნდა, რამდენიმე ურჩი მინისტრიც ყავს, რომელიც ჯერ კიდევ არ აძლევს ინფორმაციას თუ რამდენ ფინჯან ყავას აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც დავარწმუნებთ, რომ ეს ინფორმაციაც გასცენ. რა თქმა უნდა, იდეალური არ არის, ჩვენ მუშაობთ, რომ კიდევ უფრო დავხვეწოთ მოქალაქეებთან ურთიერთობის ფორმები, ის მეთოდოლოგია, რომელზეც ჩვენ გვისაუბრეთ.
და მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლიერებით აღვნიშნო თქვენი გააწყვეტილება, რომ სწორედ ევროპის რეგიონულ კონფერენციას მართავთ თბილისში. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის პირადად, მთავრობის წევრისთვის, პარლამენტისთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის ზოგადად, ჩვენი ქვეყნისთვის. ეს კიდევ უფრო მეტად წარმოაჩენს საქართველოს. ეს არის ნდობის გამოხატულება ჩვენი ქვეყნისადმი. ჩვენს მიერ აღებული კურსისადმი, ეს არის ჩვენს მიერ უცვლელი გაცხადებული კურსი, ეს არის ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენი მისწრაფება, ჩვენ გასულ წელს მართ ისტორიული დოკუმენტის გაფორმება შევძელით, ეს არის ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება ევროკავშირთან და მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად მოტივირებული, რომ საქართველო გარდაქმნათ რეალურად ევროპული ტიპის დემოკრატიულ სახელმწიფოდ. ამაში მე მჯერა, რომ თქვენი ჩართულობა იქნება ძალიან აქტიური, ჩვენ გვაქვს მხარდაჭერა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის, ამერიკის, ევროკავშირის, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები ყოველთვის ხარს უჭერენ საქართველოს მისწრაფებას, რომ რეალური დემოკრატია დაამკვიდროს საქართველოში. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, მადლობას ვუხდი ქალბატონ თეაწულუკიანს, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში და მისი დამსახურებაა, რომ აქტიურად არის წარმოჩენილი საქართველო ღია პარტნიორობის მმართველობის ამ პლატფორმაზე და მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო, ვინც ამ კონფერენციის მომზადებაში მიიღო მონაწილეობა. მე მინდა გისურვოთ, რომ ნაყოფიერი სამუშაო გაწიოთ თბილისში, რა თქმა უნდა, ჯერა ამაში დაგეხმარებათ ჩვენი არაჩვეულებრივი სამზარეულო და ქართული ღვინო. დიდი მადლობა ყველას. ვინც ამ ინიციატივაში ვართ ჩართული, ყველამ კარგად ვიცით, რომ საკანონმდებლო ორგანოს ღიაობა არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ღია მმართველობის პარტნიორობის ინიციატივის. ამ ინიციატივის ფარგლებში სწორედ არის შექმნილი პარლამენტის ღიაობის თემატური ჯგუფი და ამ თემატურ ჯგუფს შეუერთდა საქართველოს პარლამენტიც. ეს არის სხვა დეპუტატებთან ერთად ძალიან დიდი დამსახურება დეპუტატის ქალბატონი თინათინ ხიდაშელის, რომელიც ახლა უკვე არის საქართველოს თავდაცვის მინისტრი, მაგრამ მისი პარლამენტიდან წამოსვლის გამო მე მჯერა, რომ ამ ჯგუფის აქტიური მუშაობა და საქართველოს აქტივობა ამ ჯგუფში არ შემცირდება და სწორედ ამის დასტურად სიამოვნებით გადავცემ სიტყვას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ დავით უსუფაშვილს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები პატრიცემულ სტუმრებს, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მთავრობის წევრებს, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და ძალიან ბევრ იმ ადამიანს, ვისაც ვხედავ დარბაზში და ჯერა, რომ მათი დიდი წვლილია იმაში, რომ დღეს საქართველოში სწორედ ეს კონფერენცია იმართება და ამ თემაზე ვსჯელობთ ჩვენ. მე მინდა გავიხსენო 2000 წელი, როდესაც საქართველოში ძალიან დიდი მცდელობით სამოქალაქო სექტორის მიღებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო აქტი, ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, რომელსაც ახლდა ძალიან მნიშვნელოვანი თავი ინფორმაციის თავისუფლების შესახებ. ეს იყო ჩვენი სახელმწიფოს მმართველობის სისტემაში ძალიან სერიოზული გარღვევის დასაწყისი, გარღვევისა იმის თაობაზე, რომ სახელმწიფო მმართველობა უნდა იყოს ღია, ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის და ჩვენ, ვისაც მონდობილი გვაქვს საზოგადოებრივი საქმეების გადაწყვეტა, ყოველ წუთს და ყოველ წამს უნდა ვგრძნობდეთ თავს ანგარიშვალდებულად ჩვენი მოქალაქეების წინაშე და უნდა ვცდილობდეთ არა მხოლოდ მათ ინფორმირებულობას, მათთვის ინფორმაციის მიწოდებას, არამედ მათ ჩართვას მმართველობის პროცესში. ამასთანავე, ჩვენმა საკუთარმა გამოცდილებამ დაგვარწმუნა, რომ კანონების მიღება
ეს ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დამკვიდრდეს რეალურ პრაქტიკაში. ამიტომ მე ამაყება, რომ ვარ იმ ხელისუფლების წარმომადგენელი, იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელმაც ბოლო ხანებში განსაკუთრებული და ეფექტური ნაბიჯები გადადგა მიმართულებით და დღეს ჩვენ შედარებით ახალგაზრდა სახელმწიფო, ახალგაზრდა დემოკრატია ვიმყოფებით მოწინავე სახელმწიფოების გვერდით, აი ამ ინიციატივის ახალ საფეხურზე აყვანაში და მის შემდგომ გავრცელებაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ცხადია, ეს პროცესი ვერ დარჩებოდა პარლამენტის ყურადღების მიღმა და მე ასევე მოხარული ვარ, რომ საქართველოს პარლამენტი, მისი წარმომადგენლები იყვნენ იმ ინიციატორთა შორის, ვინც 2014 წელს სანტიაგოში გამართულ ფორუმზე გააჟღერეს უკვე საპარლამენტო ღიაობის, საკანონმდებლო საქმიანობის ღიაობის ახალი ინიციატივა და ეს ინიციატივა ძალიან ორგანულად უერთდება ღია მმართველობის პარტნიორობის პროცესს მთელ მსოფლიოში. რა თქმა უნდა, პარლამენტის გამჭვირვალობა ეს თითქოს მოცემულობაა. ამას თითქოს დამატებით არ ჭირდება რამე ახალი ატრიბუტიკა, იმიტომ რომ პარლამენტი თავისი არსით და მოცემულობით არის ღია ორგანო. მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ თანამედროვე პირობებში არ არის საკმარისი მაგალითად პარლამენტის ხდომების ღია ტრანსლირება. ან თუნდაც ყველა საკომიტეტო შეხვედრის ღიაობა და მისი გადაცემა ტელევიზიით. არ არის საკმარისი ისიც, რომ პარლამენტში ყველა ამ საკომიტეტო სამუშაო პროცესში მოქალაქეებს შეუძლიათ მონაწილეობა თუ ისინი მობრძანდებიან პარლამენტში. ეს არ არის საკმარისი. აუცილებელია პროაქტიურობა და მეტი საქმის კეთება იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ კარგად გარკვეულნი იმაში, თუ რა კანონს იღებს პარლამენტი, რატომ იღებს მას, რა ცვლილებას ახდენს ის ყოველდღიურ ცხოვრებაზე, რა გამოძახილი შეიძლება ჰქონდეს მას თითოეული ოჯახის საქმიანობაზე, მისი ოჯახის წევრების ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. და რაც ყველაზე მთავარია, როგორც ჩანს, ჩვენ 21 საუკუნეში ახალი კონცეფციების ჩამოყალიბების აუცილებლობის წინაშე ვიმყოფებით. იმიტომ რომ წარმომადგენლობითი დემოკრატია, რომელმაც მე-19-20 საუკუნეში კაცობრიობა მიიყვანა იმ ნიშნულამდე, სადაც იგი დღესაა, პროგრესის თვალსაზრისით, აღარ არის საკმარისი. არ არის საკმარისი ის, რომ კარგმა წარმომადგენლებმა კარგად მართონ საზოგადოებები. არის აუცილებლობა იმისა, რომ უშუალო დემოკრატიის ფორმები მეტად იყოს გამოყენებული ყოველდღიურ მმართველობაში და მოქალაქეები მეტად გახდნენ თანამონაწილენი ყოველდღიური გადაწყვეტილებების მიღების. ამიტომ მე ჯერა, რომ დღევანდელი ღონისძიება იქნება სასარგებლო წინ გადადგმული ნაბიჯი ამ კონფერენციაში მონაწილე ყველა ქვეყნის წარმომადგენლისთვის და რა თქმა უნდა საქართველოსთვის, საქართველოს დღევანდელი მმართველი გუნდისთვის, ხვალინდელი მმართველი გუნდისთვის, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისთვის და ჩვენ ახალ ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს გადავდგამთ ამ მიმართულებით. სამოქმედო გეგმა, რომელიც მთავრობას აქვს შემუშავებული, მალე იქნება შევსებული პარლამენტის მხრიდან ასევე სამოქმედო გეგმით. ჩვენ შექმნილი გვაქვს ინტერფრაქციული ჯგუფი. ამ ჯგუფის მუშაობას დიდ დახმარებას უწევს გაეროს განვითარების პროგრამა, ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვა დონორი ორგანიზაციები და ჩვენ ამ მიმართულებით აუცილებლად გავაგრძელებთ წინსვლას. მე მინდა უსურვო ყველას წარმატება კონფერენციის მონაწილეებს, ხოლო მის ორგანიზატორებს, გალბატონ თეას განსაკუთრებული მადლობა, ვინაიდან დღეს ჩვენ საქართველოს ხელისუფლების სამი შტოს ხელმძღვანელს მოგვეცა საშუალება ერთად ვიყოთ ამ ტრიბუნაზე და ეს პირველი შემთხვევაა მას შემდეგ, რაც გალბატონ ნინო გვენეტაძე იქნა არჩეული უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ, ასე რომ ესეც სიმბოლურია, სწორედ სამივე შტოს ძალიან კოორდინირებული თანამშრომლობაა საჭირო იმისთვის, რომ ღია მმართველობის პარტნიორობის ყველა პრინციპი იქნეს დანერგილი ცხოვრებაში. დიდი მადლობა ყველას.
სასამართლოების ჩართულობა OGP-ის ინიციატივაში არის და ეს რამდენიმე წუთის წინ ძანა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც საკმაოდ იშვიათი. ჩვენ საქართველოში ასე აღმოჩნდა, რომ სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივით გაგვიმართლა და ეს ინიციატივა მიიღო საქართველოს უზენაესმა სასამართლომ და ის ჩაერთო სასამართლო ხელისუფლების შტო ჩაერთო ღია მმართველობის პარტნიორობის ამ ინიციატივაში. მე მინდა განსაკუთრებით მივესალმო სულ რამდენიმე კვირის წინ არჩეულ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს ქალბატონ ნინო გვენეტაძეს. ის გახლავთ პირველი ქალი სასამართლო ხელისუფლების ხელმძღვანელი საქართველოში და ის ხელმძღვანელი ჩვენი მართლმსაჯულების, რომელიც ჩვენ მიერ 2 წლის წინ დაწყებულ მართლმსაჯულების რეფორმას ძალიან აქტიურად შემოუერთდა. ჩვენ დღეს თანამშრომლობთ ძალიან ბევრ საკითხზე უკვე, მათ შორის იმაზე და ახლა უკვე საფრანგეთთან ერთად ვიმუშავებთ იმ თემაზე, რასაც ქვია სასამართლო გადაწყვეტილებების გამოქვეყნება პერსონალური მონაცემების დაცვით. გთხოვთ ქალბატონო. მოგესალმებით ღია მმართველობის პარტნიორობის მონაწილეებს, მივესალმები საქართველოს იუსტიციის მინისტრს ქალბატონ თიას, ბატონ პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენს კოლეგებს საფრანგეთიდან. სასამართლო ხელისუფლების წინაშე არსებული გამოწვევების ფონზე ფორუმში მონაწილეობა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს. დამოუკიდებელი, მიუკერძობელი და კომპეტენტური სასამართლო ხელისუფლების დამკვიდრება და საზოგადოებრივი ნდობის გაღვივება ჩვენი უპირველესი ამოცანაა. სასამართლო სისტემა უნდა უზრუნველყოს გამჭვირვალე, ანგარიშვალდებული და ეფექტიანი სამართალწარმოების დანერგვა. სასამართლო რეფორმის მესამე ეტაპი, რომელიც საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით მიმდინარეობს, ვფიქრობ, წარმატებული იქნება ქართული მართლმსაჯულებისათვის. საამისოდ არსებობს რამოდენიმე წინაპირობა. აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების მიერ საჯაროდ გაცხადებული ნება სასამართლო ხელისუფლების როგორც დამოუკიდებელი და ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული ინსტიტუტის ჩამოყალიბებაზე. იუსტიციის სამინისტროსა და სასამართლო ხელისუფლების შორის კონსტრუქციული თანამშრომლობა სარეფორმო საკანონმდებლო საქმიანობის მიმართულებით. რეფორმის მესამე ეტაპის განსახორციელებლად ჩვენს მიერ გახსნილი ღია დიალოგი სასამართლო კორპუსთან, არასამთავრობო სექტორთან, ყველა დაინტერესებულ პირთან, იურისტთა და ადვოკატთა პროფესიულ გაერთიანებებთან, საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან და რაც მთავარია მედიასთან. საქართველოს პარლამენტის 2014 წლის 30 აპრილის დამტკიცებული საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგიის უმთავრესი მიზანია ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული მიდგომის დამკვიდრება სახელისუფლებო შტოებს შორის. ადამიანის უფლების რეალიზაცია, დარღვეული უფლების აღდგენა სასამართლო წესით და ეფექტიანი მექანიზმების და საშუალების არსებობა გულისხმობს ყოველივეს, რაც ამ სტრატეგიის დოკუმენტშია მითითებული. სასამართლო სისტემის განგრძობადი რეფორმის კონტექსტში და ღია მმართველობის პარტნიორობის ფორუმის ფარგლებში რამდენიმე საკითხია სასამართლოსთვის მნიშვნელოვანი. ეს არის სამართალწარმოების პროცედურების ეფექტიანობა, გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება და დროულობა, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის პრინციპის დაცვით. საქართველოს საერთო სასამართლოებში საქმის წარმოების ერთიანი ელექტრონული სისტემის დანერგვა, როგორც ასოცირების ხელშეკრულების ნაკისრის სახელმწიფო ვალდებულება. სასამართლო სერვისების დროულობა და ხელმისაწვდომობა მომხმარებლებისათვის, რომლის უფლება საქმის წარმოების დაწყებიდან დასრულებამდე თითოეულ ეტაპს ადევნოს თვალი. კანონმდებლობის საფუძველზე შესძლოს საპროცესო დოკუმენტების და სხვა მასალების განსაზღვრულ და დადგენილ ვადებში მიღება. ამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე ტექნოლოგიების საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომობა. საერთო სასამართლოებისა და საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შიდა ქსელით დაკავშირება და გაფართოება, რაც შესაძლებელს გახდის სამართალწარმოების დოკუმენტების ელექტრონულ აღრიცხვას, მოძრაობას და დამაგრებას. ყოველივე ხელს შეუწყობს სასამართლოს მომხმარებელს ისარგებლოს სწრაფი, ეკონომიური და მოქნილი მექანიზმებით. სასამართლო რეფორმის მესამე ეტაპის ფარგლებში საერთო სასამართლოების შესახებ ორგანული კანონში შესატანი ცვლილებების შორის არის
სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილების სასამართლოს ვებ-გვერდზე გამოქვეყნების განთავსების წესი, ასევე პერსონალურ მონაცემთა დაცვის სტანდარტით სამართალწარმოების მონაწილის ან სასამართლო გადაწყვეტილებაში მოხსენიებული სხვა პირის უზრუნველყოფა მიმართოს სასამართლოს მაიდენტიფიცირებელი მონაცემების დაფარვის მოთხოვნით, მისი სურვილის შემთხვევაში. საქმის წარმოების ელექტრონული სისტემის დანერგვა ორიენტირებული უნდა იყოს სახელმწიფო უწყებათა ინტეგრაციაზე, კერძოდ იუსტიციის სამინისტროსა და მისი მმართველობის სფეროში შემავალი უწყებების, საჯარო რეესტრის, სამოქალაქო რეესტრის, პროკურატურის საჯელახსრულების სისტემის და სხვა უწყებების, ასევე ადვოკატთა ასოციაციის ჩართვაზე. საქართველოს უზენაესმა სასამართლომ დაიწყო მუშაობა სამართალწარმოების ელექტრონული სისტემის ისეთ განუყოფელ კომპონენტზე, როგორიცაა საერთო სასამართლოებში მოსამართლეთა შორის საქმეთა ელექტრონული განაწილება. სასამართლოში შემოსულ საქმეთა განაწილების წესი დაეფუძნება შემთხვევით და მოსამართლეთა შორის საქმეთა თანაბარი სამართლიანი განაწილების პრინციპებს. აღნიშნული წესი ვფიქრობთ საბოლოოდ აღმოფხვის სასამართლო დავის მხარეების და მოსამართლეების მიერ გამოთქმულ პრეტენზიებს საქმეთა განაწილების დროს არსებულ ხარვეზებზე, ასევე ვარაუდებს სასამართლოს თავმჯდომარეთა მიერ საქმეთა განაწილების პროცესში შესაძლო ჩარევების შესახებ. გამჭვირვალე და კანონით დარეგულირებული მექანიზმის ამოქმედება ვფიქრობთ მნიშვნელოვანი ნაბიჯია მართლმსაჯულების ეფექტიანი ადმინისტრირებისათვის. საერთო სასამართლოების სტატისტიკური მონაცემების შეგროვება და გაანალიზება თანამედროვე მეთოდოლოგიებისა და ტექნოლოგიის დანერგვით აღმოფხვის უნდობლობას მოქმედი სისტემის მიმართ და უზრუნველყოფს გარე კონტროლის მექანიზმების ეფექტიანობას. მართლმსაჯულების ადმინისტრირების ერთიანი სტრატეგიის შექმნა უზრუნველყოფს სასამართლოში საქმეთა მზარდი ნაკადის და მოსამართლეთა დიდი დატვირთვის მართვას. საზოგადოების წინაშე სასამართლო ხელისუფლების ანგარიშვალდებულების უმნიშვნელოვანესი საკითხია ყველა პრეტენზიაზე, საჩივარსა თუ ინფორმაციაზე სასამართლო ხელისუფლების დროული და დასაბუთებული რეაგირება კანონმდებლობით დადგენილ ვადაში და რასაკვირველია სამართალწარმოების სტანდარტების მაღალი დაცულობით. საზოგადოების წინაშე მოსამართლეთა სამართალწარმოების მონაწილეთა თვითკონტროლის მექანიზმის რეგულარულად ასამოქმედებლად ახალი საკანონმდებლო რეგულაციების შექმნის გზით, ანუ დისციპლინარული სამართალწარმოების პროცედურების დახვეწით, ვფიქრობთ, ანგარიშვალდებულების მექანიზმი უფრო სარგებლიანი იქნება ჩვენი საზოგადოებისათვის. სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიშებში და მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რომლის თანახმად მოსამართლეთა მიერ სამართალწარმოების პროცესში შესაძლო დისციპლინური გადაცდომაზე რეაგირების საკითხები საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოთ ხელთარსებული სადისციპლინო პროცედურების გააქტიურებით შეიძლება იყოს გადაჭრილი. მართლმსაჯულების ევროპული სტანდარტის დამკვიდრების გზაზე ვფიქრობთ, სამართალწარმოებაში, ქართულ მართლმსაჯულებაში მრავალი საკითხია გადასაწყვეტი და ვაცნობიერებთ იმასაც, რომ შრომატევადი სამუშაოა ჩვენს მხრივ ჩასატარებელი, რაც დროის გონივრულ პერიოდსა და შესაბამის რესურსებს მოითხოვს. სასამართლო კორპუსის მონაწილეობით პარტნიორი ორგანიზაციებისა და საზოგადოების მხარდაჭერით ვფიქრობთ, სასამართლო ხელისუფლება გახდება თითოეული ადამიანის უფლებათა დაცვის გარანტი და დაიმსახურებს საზოგადოების მაღალდობას. აღნიშნულ მიზანს ემსახურება ჩვენი გააქტიურება ღია მმართველობის პარტნიორობის ფორმატში, ჩვენი დღეს ყოფნა, ჩვენი პრობლემების თქვენთან წარმოდგენა და ვფიქრობთ, კონსტრუქციული თანამშრომლობა სახელმწიფო შტოებთან ერთად სასამართლოს მოუტანს წარმატებას. დიდი მადლობა ერთხელ კიდევ. როგორც აქ ითქვა, თავიდან ღია მმართველობის პარტნიორობა რამდენიმე ქვეყანამ დაიწყო. დღეს ამ ინიციატივაში 60-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობს, ხოლო მმართველ კომიტეტში არიან რამდენიმე ქვეყანა, ისეთი როგორც არის საფრანგეთი, საქართველო და კიდევ 8 წევრი სახელმწიფო. ჩვენ საფრანგეთთან ძალიან დიდი ისტორიული მეგობრობა და თანამშრომლობა გვაკავშირებს ქართველებს და მიხარია, რომ ამ კომიტეტშიც საქართველო და საფრანგეთი ერთად აღმოჩნდით. მე მინდა მივულოცო საფრანგეთს 2016 წლიდან ის არა მხოლოდ კომიტეტის წევრი, არამედ ამ მმართველი კომიტეტის
თავმჯდომარე დავირჩიეთ რამდენიმე კვირის წინ მეხიკოში, როდესაც კომიტეტის ხდომა ჩავატარეთ. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ტიერი მანდონს, რომელიც ჩვენ გვეწვია დღეს ამ ღონისძიებაზე დასასწრებად. ბატონი ტიერი გახლავთ სახელმწიფო მინისტრი სახელმწიფო რეფორმისა და გამარტივების დარგში და დღეს ის საფრანგეთში ძალიან დიდ მასშტაბურ და მე ვიტყოდი ვიცნობ რა ამ ქვეყანას ისტორიულ ადმინისტრაციულ რეფორმას ახორციელებს. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვართ კოლეგები ამ საქმეში, ღია მმართველობის პარტნიორობის ინიციატივის ფარგლებში და დიდი სიამოვნებით ვუთმობ მე მას ახლა ტრიბუნას. გთხოვთ. Thank you. Your Excellency, Mr. Prime Minister, ბატონო პრემიერ-მინისტრო, Your Excellency, Madam Minister of Justice, dear Thea, Your Excellency, Mr. Chairman of the Parliament, and Your Excellency, Madam Chairperson of the Supreme Court, dear friends, dear European friends, and as we say in France, mes chers amis. Thank you very much for this invitation. It is an honor for me to be there today among this set of very distinguished speakers. My main point will be this. We need to do more on transparency, openness, collaboration and innovation in Europe in particular. And the best way to achieve this goal together is by building the tools that will make change happen. Let me clarify. Of course, first it's a pleasure to come to Georgia this week. The wine is good, and for French it's important. The food is good, it is also important, and the French have many great friends here in Georgia, including you, Madam Minister of Justice. Thank you again. But what you take out of this meeting is concrete change, concrete steps toward government for the digital age. One that is more open, collaborative and reactive, so as to respond to its citizen needs for accountability and efficiency, which are critical conditions to a sound exercise of democracy. As our President, Mr. Hollande, and our First Minister, Mr. Valls, frequently explained, the democratic struggle that Europe finds itself today may be, in fact, a large part of the solution to the economic crisis it is trying to solve, because it is a crucial element for long-term trust, and trust is a necessity to see the economy improve. In order to make progress in the direction of a more open government, I believe we need three things. One, inject more transparency and ethics in a representative democracy, and was fascinated by the speech of Mr. President of the Parliament today. Two, find a way to allow for some form of direct democracy at the local level in particular. And three, create a public forum that will insert, I don't know if we have to say between or beside direct democracy and representative democracy, collaborative democracy. And it is easier to do that with the large use of digital technology. And to do that, we need to work together, sharing ideas for reform, best practices, evaluation methods, and tools. That last word is very important. Let's look, for example, the National Address Database that French just launched a few weeks ago in April. Because traditional public service did not deliver, we created a new kind of venture between government, the publicly funded postal service La Poste, and civil society with OpenStreetMap, the Wikipedia of maps. To me, this is an example of how we can radically change the relationship
between citizens and government by building the right tools, in this case, the digital commons of geography. Both the United States and the United Kingdom have already expressed interest in this model. In the meantime, Georgia is making great progress too. Madam Minister of Justice, you unveiled a spectacular community center 3 months ago. We might be the model we might be looking for to reinvigorate the social fabric we need to strengthen, especially in France, in rural areas. I'm also very admirative of the work you have done on access to information since 2012 and integrity in the public sector since last year. These steps are a tremendous resource to us, and we are moving ahead in this field as well. Of course, as you do, I travel Europe every chance I get to meet other public leaders who face the same challenges in order to share experiences and promote the open government partnership and further its goals. First, the OGP is the platform on which the change is co-constructed, provides the space and the brain power to share or replicate innovation that makes a difference. Second, it is a brain that makes it easily visible to anyone, and it's very important. And third, with very frequent events and independent review mechanism, it pushes each country towards an even greater involvement in the transformation of its interaction with citizens. For example, the disclosure of court decision, as you described, Madam Chairperson. The OGP, in fact, is part of the force from the outside you use in the inside to open up government. This is what we will keep doing. Our national plan, action plan, published at the end of this month, offers a new perspective on open government in the French context. It follows 4 defining principles getting to over 20 commitments. A government that is accountable is a government that can be trusted, will reinforce transparency in business, transaction and public spending, and prevent situation of conflicts of interest or corruption thanks to a strong involvement of civil society. Second, a government that integrates evaluation as a core competency is more efficient and resilient. Anybody, every citizen should be able or encouraged, rather, to participate in the functioning of the state as a citizen or as an expert. Third, a government that is open can do more, expanding its capacity for delivery as it expands its stakeholders. This is especially down sharing technological resources and data while updating the culture of government and collaboration on the tools that make it happen. And fourth, a government that values long-term goals is more likely to succeed in the face of global challenges like climate change or sustainable development. This plan will make government stronger in the sense that it seeks to harness collective intelligence and citizen involvement to reach better decisions built tools that benefit to everyone in the spirit of public service. Opening up government is a priority for us in France, and I sincerely believe it will be so everywhere. We will get there by working together and, most importantly, building common tools that will make this transformation easier. Let me leave you with one thought. These are radical change for our democracy everywhere. But those change from closed to open, from traditional to digital government, will not happen in a day. Days like today make it sure that it will happen someday. Thank you for დასასრულს მინდა გითხრათ, რომ ღია მმართველობის პარტნიორობა არ იქნებოდა წარმატებული. ღია მმართველობის პარტნიორობა OGP არ იარსებებდა იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არ არსებობს და მუშაობს, თუ არ გვეყოლებოდა ჩვენ ყველას OGP-ის მხარდამჭერი ჯგუფი, OGP-ის გუნდი, როგორც ჩვენ მათ ვუწოდებთ. ესენი არიან ადამიანები, ვინც
მართლაც დღე და ღამ ამ ინიციატივის წარმატებისთვის მუშაობენ, კოორდინაციას უწევენ ჩვენი მინისტრების, დეპარტამენტის უფროსების და სხვა საჯარო სტრუქტურების წარმომადგენლების მუშაობას და არიან ისინი, ვინც OGP-ის განგრძობადობის გარანტად წარმოგვიდგენია ჩვენ. ამიტომაც დასასრულს მინდა ამ საზეიმო გახსნის დასახურად სიტყვა გადავცე ბატონ ჯოზეფ პაუელს, რომელიც გახლავთ OGP-ის მხარდამჭერი ჯგუფის დირექტორის მოადგილე და მადლობა უთხრა ამ გუნდს, რომ დაგვეხმარა დღევანდელი ღონისძიების ორგანიზებაში. Thank you, Prime Minister Garibashvili and Minister Teya Sulukiani and all the Georgian government and civil society leaders here today. Let me thank you on behalf of OGP for hosting this meeting of European members of the Open Government Partnership. And I think it's no accident that we have this meeting here in Georgia, a country that has embraced the OGP since it launched just 4 years ago. As you've heard, in that time, OGP has grown from 8 to 65 countries, and those countries have made over 2,000 specific individual open government reform commitments between them. Many of those reforms have now been implemented, and the impact is being felt by citizens of those countries. My friend Georgi Kidiashvili, the civil society co-chair of the Open Government Forum in Georgia, says open government is not just lovely words for us, it is the opportunity and reality already to improve the future for our children and the next generations. In Georgia, progress has been made on proactive disclosure of public information, an online register of the assets of public officials, and an e-procurement program that is now widely used for state contracts. And we look forward to seeing exciting new commitments delivered, such as the new Freedom of Information Law and the world's first publication, I think, of surveillance statistics by the Supreme Court. But just as importantly as the reforms delivered, the OGP process in Georgia has developed into a true partnership between civil society and government. Civil society proposed many of the commitments contained in the Georgian National Action Plans, but the conversation did not stop there. There is a regular forum for dialogue and a frank exchange of views. In fact, we can say that in Georgia, OGP is genuinely a collaboration between civil society and government. And many of the other countries represented in this room today have made similarly impressive achievements in opening up their governments. So the momentum is strong, but we can't be complacent. So over the next 2 days, I hope the group gathered here today can tackle some of the big questions that will decide whether OGP countries improve and sustain their reform efforts. And the first is that OGP must be a forum for governments to tackle the most important challenges facing their respective countries. If OGP only is a forum for inward-facing technical fixes or for making commitments of dubious value to relevance, then citizens and civil society will rightly question the value of their government's participation. We need to challenge each other to go further and show by learning across international borders that we can collectively raise our level of ambition. This means tackling hard, tough issues such as corruption, whistleblower protection and human rights. And it also means ensuring our open data commitments are as much about accountability as they are about job creation, and public participation is meaningful, not cosmetic. Second, we need to expand the group of officials who believe in open government. 2 weeks ago in Tanzania, I challenged civil society to broaden their participation in OGP, to move beyond the open data and freedom of information advocates and reach out to their friends working on health, education and political reform. And the same applies to governments. It is not sustainable if only one ministry is involved in OGP, or the process is too reliant on one minister or reforming official. We know that having multiple ministries involved strengthens the OGP process and improves the quality of the implementation of the commitments. And we can also do more to involve other branches of government. And I think that's why seeing the judicial
judicial, legislative and executive branches of the Georgian government, plus most of the cabinet, I think, here today is so important, especially now that each branch is making its own commitments to open up. And I think this is actually a first in OGP to see this type of representation. And we should also look at the subnational level. And the Mayor of Tbilisi, I think, is also here. It makes our agenda more likely to survive electoral transitions, less dependent on personalities, and makes it really reach the people on the ground. Finally, governments need to embrace working with civil society. Consultations for OGP should be open and representative, and they should be ongoing throughout the cycle of a national action plan. For OGP to be a true partnership, civil society needs an equal seat at the table. And the formalized ongoing cooperation that our colleagues in Georgia are enjoying is crucial to that OGP process working well. And I'm sure they will share with all of us in the coming days why it's worth that effort. But civil society also needs the space to operate effectively. Around the world since 2012, more than 90 laws have been proposed or enacted that restrict the space for civil society to operate, including, sadly, in some OGP countries. Instead, we need OGP countries to lead the way, showing that while working with civil society is not always easy, it is always right, and that it delivers results. Indeed, some of the best OGP commitments around the world have originated from civil society, showing that government does not have a monopoly on all the good ideas in the society. So in closing, the academic Thomas Carruthers recently argued that there has never been a more competitive global marketplace for ideas on political change and reform. Sadly, we know that many of those ideas involve making government more closed and shutting down space for civil society. I'm sure all of us in the room here reject those ideas, but it is not enough just to stand in opposition, however vocally. Our challenge is to make the Open Government Partnership the go-to place for reformers who want to open up the state and provide them with the arguments and stories about why this matters. And I think the people in this room are on the front line of that change. In fact, being an OGP civil servant or minister or prime minister may be one of the most demanding jobs in government, but nobody should feel they are alone in this task of opening up government. In this room, you have a wonderful support network of peers and allies from across the European continent, and we ourselves are called the support unit for a reason. We're here to support your collective endeavours. We want to hear from you over the next 2 days about how we can overcome the challenges we face in each of our countries and to share experiences and solutions. I think we're in an age when citizens are rightly expecting more from their governments than ever before, and it is our job to live up to those expectations. Thank you. დიდი მადლობა ბატონო ჟოზეფ. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი რეგიონული ევროპული კონფერენციის საზეიმო გახსნა ამით არის დასრულებული. მე გთხოვთ დელეგატებს ყველა ქვეყნიდან და საქართველოს საჯარო სტრუქტურებიდან დელეგატებს, ყველა ვიცით ვინც ბრძანდებით, რომ ოჯახური სამეგობრო ფოტოს გადასაღებად მობრძანდეთ გასასვლელ ჰოლში, სადაც პრემიერ-მინისტრიც შემოგიერთდებათ. მადლობა.